გამარჯობა მეგობრებო, ჩვეულებრივი ვიკენდი ექსტრემალურად და აქტიურად ვატარებთ და გვაქვს 1 საათი დრო, რომელსაც ჩვენი პროფესორს ვეძებით და საათმანლობაში ქუთაისში რომ ვნახოთ. როგორ? გას მოვაცეთ რომ 1 საათის სამომავლობაში ქუთაისში ვნახოთ. ეს შემდეგი ვიდეო ბლოგი იქნება. ბატონო გიგა, თქვენი განწყობა ამდილა უთენია პროფესორის გოდინამდე? 1 საათი არის დიდი დრო მაქვს იდეა. აი პეჩენიები მაქვს წამოღებული არ აყიდე ვიციო და ბაღის კიდეც ჩაუჟდეთ. 5 წალი გულკი ვიყიდე, 5 წალი ჩუპაჩუპსი ვიყიდე. ხო, ენერგეტიკული და იგი რომ ნახში წყალი მივიღოთ, მაგი არის რა. ავედით ჩვენი ექსპედიციის მე-5 წევრი შემოგვიერთდა და დანარჩენს მოგიყვებით კანიონში რო ჩავალთ მე. აბა ჰე. იმერეთი რაჯვარი მოც იქეთ ხედავთ თუ არა გოლებია ეს თლიანად არის ტყიბულის რაიონი და ჩემს ფონს უკან არის ძალიან ლამაზია იმერეთი ნახეთ იქეთ არის აი ეს ქედი აქერალას უღელტეხილი იქედა შემოულიდან აქერალას უღელტეხილი ეს იმერეთს და რაჭას ყოფს ის ქედი ეგეთ თლიანად ეს არის საზღვარი რაჭა იმერეთის იფ შვენიერი მარწყი მიწილა და ჩემმა პროფესორმა ბატონმა ირაკლი ჯულაყიძემ აბა შავედის სოფელ ძმუისში აქ არის ჩვენი ბოლო ეტაპი ისედაც მანქანი საიდანაც მანქანა სადაც ვტოვებთ ამის შემდეგ ფეხით უნდა ვიარო ზუსტად 12 საათია და გავედით და სავარაუდოდ 1 საათნახევარი დრო გვაქვს იქ დინარე ლეხიდარის სათავეზე მოვხვდებით თუმცა სათავე არ არის მაგრამ საიდანაც ჩვენი კანიონინგ ტური უნდა დაიწყოს დაინახეთ ალბათ რა დღესია კოლხური ბზა განადგურების პირას გამხმარი და გაფუჭებული საცოდაობა მთელი ამ გზის გზაზე გამხმარზე ბევრ ასეთ გამხმარ გზებს ვდებოდი და ой საშინელებას მოვედით დინარე ლეხიდარზე, სტარტზე, საიდანაც ვიწყებთ დაშვებას და ალბათ 1-2 საათი დაახლოებით ვიქნებით წყალში. თავარია! განწყობა! ამ მონაკვეთზე ჯერ თოკი არ არის საჭირო, მაგრამ ვინაიდან ქვები ძალიან სრიალებს, ვიწევს ძალიან ფრთხილი გადაადგილება და შეგნება ძალიან მაგარი.
მდინარე ლეხიდარი ძალიან ცივია. ფაქტიურად თერმოკოსტუმის გარეშე ამ მდინარეში გასვლა შეუძლებელია. ძალიან დიდი დისკომფორტია, თაისხოვი გადაგიცილება, გადაყინება. საკმაოდ ცივა ფეხებს. მივუახლოვდით კანიონის ერთ-ერთ ფულ მონაკვეთს, სადაც ფოკების გარეშე გასვლა შეუძლებელია და გიორგიმ გააკეთა სადგური, საიდანაც პირველი ირაკლი ჩადის ფოკი. არის ეს თუთავაზი. ხუებს აქ ხავსები და უხერხულად დავეცი. კი მართალია არაფერი ისეთი, მაგრამ ჯგუფის წევრები შეშინდნენ ისევ რომ მოწყვეტილად დავეცი. ძალიან მაგარი ადრენალინი და ექსტრემია კანიონიც. აი, ძალიან ლამაზი გარემო და ჯანსაღი ცხოვრება. სასიამოვნო ატრაქცია ტურისტებისთვის, ლამაზი ბუნება. ამ ადგილზე დამთავრდა ჩვენი ექსტრემი, ეხლა ეს აუყვებით და მივალთ მანქანასთან. ამის ქვევით კიდე გრძელდება გზა, მაგრამ უკვე ვაღამდება და რისკად არ ღირს. მიუხედავად იმისა, რომ ფანარები გვაქვს, მაინც რისკად არ ღირს, იმდენად სრიალა და სახიფათოა ქვევი. სიყვარული შენ ჩერგოში ანჯლად გაგიდა. რა სიტყვა აბა გიგა კანიონზე. კანიონის ტურის რა გითხრა და კაი სოკო ტური გამოგვივიდა 1-6 კილომდე სოკო შევაგროვეთ. სოკოს კრეფის ექსტრემალური ტური. ეს რაც ვაცი აიყო შეფუთულობა ადგილობრივი სოფელში ჩვენ კანიონზე მივიდივართ, თორე ჩვენი თავარ თვითმიზანი იყო სოკო. Yes. რომელსაც თავის ყბა